ბათუმის სხვადასხვა ქუჩაზე არსებულ სკვერებში დეკორატიული განათებების მონტაჟი დაიწყო. ამ ეტაპზე სამუშაოები ნიკო ფიროსმანის და ილია ჭავჭავაძის სახელობის პარკებში მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ბათუმის მერია გარე განათებას მახინჯაურის ცენტრშიც დაამონტაჟებს. დიოდური სანათების შესაძენა და სამუშაოებისთვის ბიუჯეტიდან 54,600 ლარი დაიხარჯება. მონტაჟს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე აჭარ განათება ახორციელებს. ბათუმის სკვერების გარე განათების მოწყობა დაიწყო. ამ ეტაპზე სამუშაოები მიმდინარეობს ნიკო ფიროსმანის სახელობის სკვერში, სადაც დეკორატიული განათებები მონტაჟდება. ამ ეტაპზე უკვე დასრულდა ელექტროსადენების მოწყობა, ხვალიდან კი დაიწყება დიოდური განათების მონტაჟი. პარალელურად სამუშაოები გრძელდება ჭავჭავაძის დასაწყისში, გზაგამყოფ ზოლში არსებულ სკვერში, შემდეგ კი სამუშაოები გადაინაცვლებს მახინჯაურის ცენტრში.